საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. მოგესალმებით. დღეს განვიხილავთ მოთხრობას ერთი მუჭაბზე. Vimem rom kithot ra aris sikete albat upasukhet sikete aris is rodesats vinmes ragats uchirs da ekhmarebi rodesats khvdebi rom mas sheni tanadgoma tanagznoba shchirdeba da amgznobas gamokhata urol sitqit mains anketil rchevas misce sheidzeba vinmem samagiero moitkholos mer dakhmarebisatvis da siketis chadenisatvis რა თქმა უნდა, ეს მიუღებელია. Არც შეიძლება, რომ იმის ბევრჯერ შევახსენოთ, იცით რა, მე შენ ეს სიკეთე გაგიკეთე, ხომ კარგად მოვიკეთე, რომ სიკეთე ჩავიდინეო. Მახსენდება ერთ-ერთი ნაწარმოების გმირი, როდესაც დატყვევებულ მეფეს ორმოდან ამოიყვანს და ვიდრე ბოლომდე გაათავისუფლებს, ეუბნება, ხომ კარგი ვქენი, რომ გაგათავისუფლეო. Იმდენად შეწუხდა მეფე, რომ დაიძახა, არავინ ხართ ამ კაცმა გამაბარაო. Ესე იგი, მას დაყვედრებულ სიკეთეს ჯობდა, რომ საერთოდ არ გაეკეთებინოთ მისთვის არაფერი. Მახსენდება ასევე, აი, როდესაც კითხეთ, შეიძლება თუ არა ვინმე სამაგიერო მოითხოვოს სიკეთისათვის, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. Მაშინ მას სიკეთე აღარ ერქმება. Მახსენდება იაკობ გოგებაშვილის ერთ-ერთი ნაწარმოების გმირი. Ის ეუბნება მეორე პერსონაჟს. Სიკეთე მზის შუქს გავს, ანათებს და ათბობს. Სიკეთეს იმიტომ არ სჯადიან, რომ სამაგიერო გადაუხადო. Დიახ, სიკეთე მართლაც მზის შუქს გავს, ისევე ანათებს და ათბობს ადამიანის გულებს, როგორც დედამიწას ანათებს და ათბობს მზე. Ახლა კი წავიკითხოთ მოთხრობა. Ერთი მუჭა ბზე. Მანამდე მინდა სათაურს მიაქციოთ ყურადღება. Ბზე არის გამხმარი ღერო ხორბლისა. Როდესაც ხორბლის მოსავალს იღებენ, თავთავიდან გამოდის მარცვლები, ღერო კი რჩება, რომელსაც საქონლის საკვებად გამოიყენებენ. Და ბზე სწორედ ესაა. Ერთი კაცი შეღამებისას სოფლის გზაზე მიდიოდა. Უცბად ვიღაცამ ხელი სტაცა და შეაჩერა. Გზაზე ღრმა ორმოა და არ ჩავარდეო. Გაუხარდა მგზავრს, რომ გადარჩა და უცნობი შინ მიიპატიშა. Სუფრა გაუშალა და კარგი პატივი სცა. Მაგრამ სტუმარმა ეს არ იკმარა და მასპინძელს უთხრა: მე შენგან მეტი პატივისცემის ღირსი ვარო. Მაინც რას მოითხოვო? სტუმარმა ქუდი მოიგლიჯა თავიდან. აი, ამ ქუდის წონა ოქრო გექნება და ის მომეციო. საინტერესოა, როგორ მიიღებს ამ მოთხოვნას სტუმრისას მასპინძელი და როგორ მოიქცევა იგი. მასპინძელმა გამოიტანა თავისი ოქროს ბეჭედი. Man kudi upro mdzime, magram kudi upro mdzime gamodga. Stumari ki mainc da mainc kudi zona okros tkhoulovda. Zalian rtu mdgomareobashi e chveni maspindzevli chavardnili. Zainteresoa rogor moikceva shemdegshi. Mashin maspindzeli sabdzelshi tsavida. Ik erti muča bze mokhveda. Sartsorze daqara kutdan gaatana tsora. Stumarma bze rom dainakha. Gaukvirda, me okro vitkhove da ara bzeo. Mcire khnit ak shevacherot motkhobis kitkva. Motkhobashi asea sabdzelshi tsavida maspindzeli da bze moitana. Sabdzeli es aris adgili, sadats inakhaven bzes, tivas, chalas. Da ikedan mokhveta erti muča bze da moitana. Bze zalian mchate da msubukia. Amis tkmats საჭიროა აუცილებლად, როდესაც ქუდთან დადოდა გაათანა სწორა სასწორზე, ქუდი და ბზე, და ნახეთ ერთი მუჭა ბზე ძალიან მცირედი წონა აქვს მას. Რა თქმა უნდა, სტუმარს ძალიან გაუკვირდა და რა სიტყვის საინტერესოა. Მე ოქრო ვითხოვე და არა ბზეო. Ნუ გაგიკვირდება, ეუბნება მასპინძელი. Ამ ქვეყნად სიკეთის ფასი არაფერია, მაგრამ თუ კაცი კაცს სიკეთეს გაუწევს და მჩადენილი სიკეთისათვის სამაგეროს მოითხოვს, მაშინ ამ სიკეთის ფასი ერთი მუჭა ბზის ფასი ხდებაო. სტუმარმა დახედა ბზეს და გაწბილებული მოშორდა იქაურობას. გაწბილებული ნიშნავს გამტყუნებული, იმედი დაკარგულით. Დაუკვირდით
rase obneba მოთხრობის გმირი თავის სტუმარს თუ სიკეთეს ჩაიდენ და სამაგეროს მოითხო ამ ჩადენილი სიკეთისათვის, მაშინ მას ერთი მუჭა მზის ფასი აქვს. თუ დაუკვირდებით, ალბათ დაეთანხმებით თქვენს მის ნათქვამს. Ერთი მუჭა მზეს არაფერი წონა არ აქვს, იგი ძალიან მჭატეა და ფასიც რა თქმა უნდა ნაკლები აქვს. თითქმის არც კი აქვს ფასი და იმ სიკეთეს, რომელსაც სამაგიეროს, რომლისთვისაც სამაგიეროს მოითხოვენ, ზუსტად ასევე ეკარგება ფასი. Მოსტუმარი იმედგაცრუებული, გაწბილებული მოშორდა იქაურობას. თუ ამ წინადადებას დავუკვირდებით, დასკვნასაც გამოვიტანთ, რომ მიხვდა იგი ჩადენილს შეცდომას და იმედ ვიტოვებს, რადგან გაწბილებული წავიდა, რომ მსგავსი შეცდომა მას არასოდეს აღარ მოუვა. რაც შეეხება მასპინძელს, მისი საქციელი მეტად მოსაწონია. პირველ რიგში მან დააფასა სიკეთე, რომელიც უცხო ადამიანმა გაუკეთა, გადაარჩინა, ორმოში ჩავარდნეს და შესაძლოა და ცავალალო შედეგი მოყოლოდა ამას და რამდენადაც შეუძლია, იმდენად და პატივი შინ მიიპატიჟა, გაუმასპინძლდა. მაგრამ სტუმარმა იმდენად გამოიჩინა სიხარბე, რომ შემდეგ თავის ჩადენილ სიკეთეს ფასი დაუკარგა და სწორედ მახსენდება ანდაზა, რომელიც სიხარბე შეეხება, სიხარბემ რაქნა და ყველა დაკარგაო. რა თქმა უნდა, ხარბა ადამიანს მეგობარი არ ჰყავს. ჩვენ წეღანაც ვახსენეთ, რომ ჩვენი მასპინძლის უკაცრავად სტუმარმა მიიღო შენიშვნა, გაითვალისწინა, იმედია, რომ მას ეს საშიშროება არ ემუქრება. და მოსაწონია ასევე მასპინძლის აქციელი, როდესაც იგი ესე მახვილგონივრულად ეუბნება თავის სათქმელს სტუმას, რომ გამოუტანა მზე და ამით აჩვენებს, რომ შენს ჩადენილ სიკეთეს ერთი მუჭა მზის ფასი აქვს, თუ სამაგიეროს მოითხოვო. მას სტუმარი კი ვერ მიხვდა ამ საქციელის შინაას და მხოლოდ მაშინ გაიგო, როდესაც მასპინძელმა იგი განუმარტა. გაითვალისწინეთ მასპინძლის კარგი ქმედებები, მისი მახვილგონიერება, გაითვალისწინეთ მისი სტუმართმოყვარეობა და არ დაივიწყოთ ისიც, რომ სიკეთის სამაგიერო არასოდეს მოითხოვოთ. დღეს დავემშვიდობოთ ერთმანეთს, კარგად ჯანდებოდეთ.